Italy Chelsea. Luka Bakdaze Tbilisi. Asaki Chimbeli Tris. Simami Asamusta Samedi Sakimen. Sona Samusta Hutiki Ogram. Kumbi Davidian. Sotoneli. Mamuka Shonia. Ძინა ამდეგე შავი ჩოხით გიორგი მაღრაძე ხარაგაული ასაკი 23 წლის სიმაღლე 173 სანტიმეტრი ზონა 65 კილოგრამი კლუბი მუხლაბი მწვრთნელი გიორგი ტაბატაძე და გენადი ჟორჟოლიანი ნამდვილად. კარგი, აბა. წავიდა. რიგით მეორე დაპირისპირება. ო. ბაცგალაძე, წითელი ჩოხით, შავი ჩოხით კი გახლავთ. და წავიდა. აჰა. ო, შეუტია პირველი შეტევა გააკეთა ბაცგალაძემ. ოჰო, შვენიერი იყო, გაცულები დაბლოკვა მოხდა ახლა ამ შემთხვევაში. ხო, ჯერჯერობით მებრძოლები ერთმანეთს. დაზგუბითი ხასიათის დაწყება, ხო, ბრძოლის. იბადანო ორი თავისი სტრატეგიით. ოჰო, კარგი იყო. ო გამიცდილი მოთამაშე მებრძოლია. დაისტავა. ოპა, ოპა! შენიერი ეპიზოდი იყო. ო დისტანციაზე დგას მაგრაძე როგორც ჩანს აი ნახე ო ეს რომ გასულიყო აცვარიც ის რა მოხდებოდა ხო აქ ეს ფსიქოლოგიური ტერორი უფრო არის ეს ხელებ ჩამოშეული ბრძოლა აჰო აგი იყო მეორე ნომრად მუშაობს წითელი ჩოხი მაგრამ დარტყმებს საკმაოდ გამიძულად და ბევრ დარტყმას აყენებს ხო მისი ნაკლებად აქტიურია მომენტებში ასე ვთქვათ აფეთქებას აკეთებს ის შედეგადაც ეს სუნთქვის ოპა კარგი იყო სუნთქვასაც ამით ასტაბილურებს არა ძალიან გამგლელი ო შენიერი კომბინაციები კარგი იყო ბოლო 10 წამი მიდის. ო, ოხი რა
ჰქონდა, თუმცაღა მაგრაძემა იყო, ეხლა ეს ეს დარტყმებიც ქულა იყო და მაგრაძის შემთხვევაში წაქცევა რო იყო, ესეც ქულა იყო, ხო, თავისთავად. ან გულშემატკივარიც რა თქმა უნდა ახმაურდა. და ის რომ ლუკას უფრო მეტი გულშემატკივარი ეყოლება თბილისში, ეს ფაქტია თავისთავად. როგორც ვიცი, ორივე თბილისში ვარჩიშობენ, ხალაგაურის საფეხბურთო კლუბი. ო უბრალოდ ხარაგაულის სახელით გამოდის, ამარა არის ვიცხებს საკუთარ. ოპა! კარგი იყო. ძალიან ლამაზი ეპიზოდი. ათი წამი დაცვა. მოულო შეტევა. რაუნჩი და დრო. ოჩა, კარგი იყო ეს. პატივის ცემის ნიშნად ერთმანეთის ხელის ჩამორთმევაც აუცილებელია. ამის გარეშე ბრძოლა უბრალოდ წარმოუდგენელია. და მეორე რაუნდის წინ მიიღებს ჩევადარიგებს მწვრთნელებისგან ბრძოლები. ო, ტაქტიკური ბრძოლა უფრო მიდის. პირველი მატჩი, პირველი ბრძოლა 2017 წლის მებრძოლ შორის იყო თავდაუზოგავი ბრძოლა, რასაც ქვია. აქ უფრო მეტად მიდის ერთმანეთის დაზვერვა, შორს დისტანციაზე ჩხუბი და ასე შემდეგ. ო, დღეს ეს ასე საკმაოდ საინტერესოა ის, რომ პირველად, ხო, მესამე ტარდება, მაგრამ პირველად არის, რომ უკვე საერთაშორისო სარბიოზე გავედით, ხო? კი ბატონო, მესამე და პროფესიონალური შეჯიბრი, ამას გარდა ჩატარებულია, ანუ ამ პერიოდის განმავლობაში სამოყვარულო შეჯიბრები, სადაც მოყვარული სპორტსმენები იღებენ მონაწილეობას. დღევანდელი დღე განსხვავდება იმით, რომ არის საერთაშორისო და სამი ბრძოლა გვექნება. სამი ბრძოლა გვექნება, კი ბატონო. საფრანგეთიდან არიან? საფრანგეთის და ფრანგეთის წარმომადგენლები არიან. ოპა, ოპა, კარგია. ოო. გონი აიც დიმა ყველა. აი, კარგი. მაგრამ აი ეს ვეღარ აიცია უკვე. მაგრამ შეუტია, ძალიან და მაგრამ შეუტია ეხლა. უკამ წითელ ჩოხაში განსხოვებული მეორე რაუნდის საწყისი. ოჰო, გაცვალეს ერთმანეთთან, მაგრამ არც ერთი არ უწია მიზანს. კი, მეორე რაუნდია და ტემპი ასე თქვა არ დავარდნა. აბა, როგორ რთულია ერთ ტემპში ჩაატარო ბრძოლა. ოო, კარგი იყო. სპორტსმენები მათი საბაზისო სპორტიდან გამომდინარე დრომში აქტიურად მუშაობენ. წინა ბრძოლაში უფრო იყო მოქმედებს კიკბოქსერები, მაგრამ ეს უფრო იყო გრებები. იყო კი. ჯერჯერობით ერთხელ იყო, აი მეორე იყო ზოგანო. თავის საბაზისო სპორტი უფრო მეტად აკვირდეს ახლა თავის ტაქტიკებში. საშუალება აქვს ყველა სპორტსმენს, რომ ყველა სპორტსმენს საკუთარი საბრძოლო ხელოვნება წარმოადგენს. როგორი საინტერესოა ეს. ბევრი ოპა, კარგია ახლა. აბა, ვინდა აგდებს? არის უკას გდება ეს. აგი ბძოლა და ნამდვილად. ოპა! არა, საკმაოდ სერიოზული ის არ არის. ბოლო წუთი მიდის, 30 წამია და აუ და უზოგავი ბძოლა, მაგრამ აი ბძოლაში აი აი ისევ კარგი, ისევ კარგი გაცვლები. ოპა! არა. არ გამო
მოვიდა. აი მაქსიმალურად ცდილობენ საკუთარი უნარების გამოვლენას ბიჭები. ძალიან კარგია ეს, როცა მებრძოლები ესე მომზადებულები არიან. რა თქმა უნდა, წეგან ძალიან კარგი. ერთი გამოვიდა. ველოდებით, ველოდებით კიდევ საინტერესო გდებას. დასრულდა მეორე რაუნდი. რაუნდი თუ შეგასრულეთ, რომ სამ რაუნდიანია და პირდაპირ სამ რაუნდიანია. თუ მესამე რაუნდში რაუნდი წაიემ სცენარი წარიმართა, რაც მისი შანსი ძალიან დიდია, ორ ებრძოლს ეთხობა რომ მათ აქვთ კიდევ ძალიან იმისა რომ ბრძოლა უფრო დიდი ხანი გაგრძელდეს, ამიტომ დიდი შანსი იმისა რომ ქულებით გამარჯვებული პირველი მებრძოლი გახდეს დღევანდელ დღეს. წამები მესამე რაუნდის დაწყებამდე ოჯახორივე მებრძოლს. ავიდა მესამე რაუნდი. ავიდა მისი ამბავი. შეიძლება გადამწყვეტ საფინალო. შეიძლება გადამწყვეტიც გამოდგეს მესამე რაუნდი. ავიდა. ეხლა უკვე ისევ ისევ აზოგო არ უნდა იყოს, ხო? შენიერია, შენიერია. კარგია, კარგია! ძალიან მრავალფეროვანი ტექნიკით გამოირჩევა ორივე. ხელი და ეს ეხლა მებრძოლებმა. იცი რა, რასაც უყურებ ეხლა მწვრთნელების რჩევა დარიგებებს მაქსიმალურად ითვალისწინებენ მებრძოლები რა, რასაც ეუბნებიან ყველაფერს იდეალურად ასრულებენ. პროფესიონალური ტურნირის და უთავზოლების ამახასიათებელია გახო. ორგანიზებას თავი რო დავანებოთ პროფესიონალური ხედავ ყველაფერს, მებრძოლებიც ამ კრიტერიუმებს რო აკმაყოფილებენ, ეს უკვე ძალიან კარგია. იბატონო, ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი რა თავარი მიზანი არის ეს, კარგად შევარჩიოთ და ყველა იყოს დარწმუნებული ვარ, რომ წინ დაწვამდე ყველა პოპულარიზაციას მოიპოვებს, რომ შეიძლება მსოფლიო ჩემპიონატი წელს ჩატარდეს, რა იცი რა. ოპა! აი, არჩევნები გდება იყო. შვენიერი იყო. ფეხით მუშაობა, ფეხით. ბევრი ბლოკიც არის თან. ამავდროულად დაცვაში შვენიურად მუშაობენ მებრძოლები. მე რამდენი დაკეთებს უკვე ამ აიხე. ზარგამოდის. ქნელები ხელით მუშაობისკენ მოუწოდებენ. იმანაც იცის, ხო, მაგრაძემ რომ ამ ურეს ხშირად აკეთებს. აი ცუნდათარი ხო მაგაზე იმედია. იმედია 10 წამი აქვს ხა ამისთვის, ხო? თუ არ ვწდები? 20 წამია? არა, საჯი უთვის. ხო, ზადარის. ზადარის მაგაზე. ბოლო წუთი მიმდინარეობს და ის ეხლა რა პრობლემაც აწუხებდა მაგაზეს და ზუსტად იქ ურტყავს აქილევსის ქუსლი ეგრეთ წოდებული. ისევ корпуში, ისევ корпуში ძალიან რთულია უკვე მაგრაძის ქვის. ბოლო წამებია დარჩენილი. დარჩენილია 10 წამია დარჩენილი ზუსტად. კიდევ ერთი კარგი აქტიურობს წითელი კუთხე. რას ფიქრობ შენ? საჯებს ახლა სანამ გასულა. საჯებს გაუჭირდება და ძალიან გაუჭირდება. ბოლო ხო, შეიძლება ბოლო აღმოჩნდეს. ბოლო 20-30 წამი უკვე ბაცგალაძის ინიციატივით მიმდინარეობს ყველაფერი და ბატონო და ბოლო რა. რო დასრულდა. კი. აი შეიძლება გადამწყვეტიც, გადამწყვეტი შეიძლება გამოდგეს. ნახოთ, როგორ დათვალეს საჯებს. და შესაძ რავ ორივე მებრძოლს. დაჩვენე.
ხდებ ისე. ისე ისე შევ. კიდევ ერთი დამნიშნელოვანია. აბარა. არგო ცილაც სპორტსმენები ცდილობენ რომ ასეთი ჟესტით აჩვენონ ვინ არის. ვინ არის? ხო ეს ზოგადად ბძოლის როგორც ადამიანებში ასევე ნებისმიერ ცხოველებშიც კი არის ესეთი მსგავსი რა. აბა 30-ით 26 მოიგო ლუკა ბაზგალაძე. ბოლო რაუნდი იყო გადამწყვეტი ამ ყველაფრისა. ბოლო რაუნდი და წინა რაუნდებშიც როგორც ჩანს გულები მისკენ გადისკენ იყო და დიდი მადლობა და უხადო მამუკაშონიას და მთელ დავითიას. ისი დამსახურებაა ეს ყველაფერი.